გამარჯობათ, მოგესალმებით ვიფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ კლავ TV+-ის ეთერში ვართ. ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ. საქართველოში მიმდინარე როგორც პოლიტიკურ მოვლენებზე, ასევე როგორც წარიმართება სამომავლოდ ქვეყნის განვითარების პროცესები და ურთიერთობები იმ ქვეყნებთან, რომელ ქვეყნებთან მიმართებაში დღეს ჩვენ რაღაც გარკვეული პაუზები გვაქვს აღებული. და ამ პაუზების საფუძველზე ჩვენ ვზარალდებით აქეთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, საზოგადოება. დღეს ჩვენ ამ თემებზე გვექნება საუბარი. დღეს ჩვენი სტუმარი არის პარტია ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე, სამეგრელოს უხუცესად საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ფრიდონ ინჯია. ბატონი ფრიდონ ინჯია არაერთი პარლამენტში, არაერთი მოწვევის მოწვევაში იყო პარლამენტში. ბატონი ფრიდონ ინჯიას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით. მას არაერთი მონაწილეობა აქვს მიღებული გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებში და აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ ადამიანმა ისაუბროს აი ამ პროცესებთან მიმართებაში და მიმდინარე მოვლენებთან თუ როგორ განვითარდება ქვეყანაში როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური საკითხები. ბატონ ფრიდონ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობთ თქვენ ტელემაყურებლებს. მადლობთ მობრძანებისათვის სტუდიაში. ბატონ ფრიდონ, ჩვენ ხედავთ დღევანდელ პროცესებს, როგორ ვითარდება მსოფლიოში. ამავდროულად ჩვენი ქვეყანა რაღაც გარკვეულ აქტიურ პროცესებში არ არის ჩართული, მაგრამ როგორც ასეთი რაღაც ნაბიჯები იდგმება იმასთან დაკავშირებით, რომ დასტაბილურდეს ქვეყანაში მდგომარეობა, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ის, რომ მართლაც ქვეყანამ გააქტიუროს მოქმედება და აქტიურ ფაზაში გადაიყვანოს ის პროცესები, რომელიც პროცესების საფუძველზეც დალაგდება და აღდგება ურთიერთობები როგორც რუსეთთან, ასევე ბელარუსიასთან და დაიწყება უფრო სიღრმისეული მუშაობა იმ მიმართულებით, რომელი მიმართულების საფუძველზეც გაძლიერდება ქვეყნის ეკონომიკა. ჩვენ დღეს ვხედავთ იმ კავშირს, რუსულ-ბელორუსულ კავშირს და მათი როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკურ წინსვლას. რამდენად სარგებელს მოუტანს ქვეყანას, საქართველოს, თუ კი საქართველო გახდება ამ კავშირის წევრი და შესაბამისად რა პროცესები განვითარდება შემდგომ როგორც პოლიტიკურად, ასე ეკონომიკურად ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში და საერთოდ აი ამ სამი ქვეყნის კავშირთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას მოგიხსნით მოწვევისთვის. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობა, ძალიან რთულია მსოფლიოში დღეს სიტუაცია და ბევრად მნიშვნელოვანია როგორ წარიმართება ახლო აღმოსავლეთში ეს სიტუაცია, როგორ წარმოიქმნება, როგორ დამთავრდება ომი. ომი ყოველთვის, როდესაც იწყება, იმას აქვს საბოლოოდ ის ომი მთავრდება. როგორ დამთავრდება ეს ომი? ადვილი არ არის. და ასეთ სიტუაციაში, იქიდან გამომდინარე, სადაა ჩვენი საქართველო ამ გეოპოლიტიკურ ასპექტში, აქედან გამომდინარე, დღეს უმნიშვნელოვანესია საქართველოსთვის მშვიდობა. პირველ რიგში მშვიდობა. იქიდან გამომდინარე, რომ ის ომი ტერიტორიულად ყველაფერი რაოდენობრივად მოსახლეობის მხრივ ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და ერთი რამე რომ მოხდეს რაღაცა ღმერთმა დაიფაროს და რაღაც სამხედრო ოპერაცია ჩატარდეს, სულ უნიშნულო ეს ჩვენი ქვეყნისთვის იქნება დამღუპველი. ამიტომ ჩვენ მთავრობას დღეს ძალიან სიფრთხილე მართებს. სიფრთხილე მართებს როგორც ერთი მხრიდან, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ვინც დაიწყო ეს ომი ირანში, ასევე ირანის მხრიდანაც. ირანი როგორც დღეს ჩვენ ვიცით და როგორც რასაც არ ელოდა და არ ქონდა გათვლილი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ისრაელს, ისეთი ადვილი დასამხობად და გასანადგურებლად, როგორც ისინი პირდაპირ აცხადებენ, არ ყოფილა. ეს სადღაც 90
100 მილიონიანი ქვეყანაა. თავისი ტრადიციებით, ცივილიზაციით. ცივილიზაცია თუ იყო მსოფლიოში, ესეთი ეს იყო ცივილიზაცია გერმანიაში, სპარსეთში და რუსეთში. თავისი ეს ლიტერატურა იქნება, ეს ხელოვნება იქნება, ეს სიმდიდრე იქნება, ეს მეცნიერება გინდა თუ რა. ეხლაც არის ისეთი წყალსადენები ირანში, სპარსეთში, რომელიც აშენებულია 2000 წლის უკან და მუშაობს დღესაც. ეს ისეთი ადვილი ქვეყანა არის თავისი ტრადიციებით და ეგონათ რომ დაანგრევდნენ, გამოიყენებდნენ ქურთებს, სხვადასხვა მცირე ერებს, რომელიც იქ ცხოვრობენ, სირიაში ცხოვრობენ, თურქეთში ცხოვრობენ, მაგრამ ეს აქ არ აღმოჩნდა. ეს ამან არ გაამართლა იმ დაგეგმილი სცენარიდან, რომელიც ჰქონდათ გათვლილი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ისრაელს. პირიქით მუსულმანთა სამყარო, სუნიტები და შეიტები გაერთიანდა. კი. უმაღლესი სასულიერო პირი აიათოლა, რომელიც მოკლეს პირდაპირ რომ თქვა, მაგრამ კიდევ უფრო გაერთიანა ირანელები და უფრო მეტი ირანელებმა დაიწყეს სხვა ქვეყნიდან ჩამოსვლა ირანში, რომ დაიცვან თავიანთი ქვეყანა. ამიტომ ეს ასე ადვილად არ დამთავრდება და ფრიად შესაძლებელია რომ აქ ვიღაცამ გამოიყენოს ატომური ბომბიც და ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ არის თვითონ ეს რეგიონი და წარმოიდგინეთ საქართველოს აქვე არის სადაც 300-350 კილომეტრია ირანის საზღვრებთან. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ვინმეს მხარე არ დაიჭიროს და მხარე არ აღმოჩნდეს ამ ომში. არავითარ შემთხვევაში ეს უნდა იყოს გამორიცხული. ფიქრობ ჯერჯერობით ეს ჩვენს ხელისუფლებას გამოუდის და ჩვენ მადლობელი უნდა ვიყოთ ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას. ეხლა რაც შეეხება? დიახ. ეხლა რაც შეეხება ჩვენ სამეზობლოს. პარალელურად უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქვეყნისთვის რომ დავალაგოთ ურთიერთობები პირველ რიგში რუსეთთან და იქვე არის ბელარუსია. და ჩვენი განცხადება, წინადადება უხუცესთა საბჭოს შეთავაზება, რეკომენდაცია ხელისუფლების მიმართ იყო ის, რომ დააყენოს საკითხი საქართველოს გაწევრიანების რუსეთ-ბელარუსიის კავშირში, როგორც სრულუფლებიანი წევრი ამ კავშირის. მაგრამ იმ პირობით, რომ ეს იქნება 1992 წლის საზღვრებში, რომელიც იყო აღიარებული გაეროს მიერ და ასევე რუსეთის ფედერაციის მიერ. ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი იმ პრობლემების გადასაწყვეტად, რომელიც 50 წლის განმავლობაში რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში შეიქმნა და ასევე იმ საკითხების გადაწყვეტაში, რომელიც ეხება ჩვენს ძმებს აფხაზებს, ოსეთს და ის გულისწყივილი, რომელსაც ჩვენ ათეული წლები ვატარებთ. ეს გადაწყვეტილება ფიქრობ ჩვენ, რომ მისაღები უნდა იყოს როგორც რუსეთის ფედერაციისთვის, ასევე აფხაზეთისთვის, ქართველებისთვის და როიცოდეთ ბელარუსიისთვისაც კი. თუ ჩვენ ისეთ წინადადებას არ წარმოადგენთ და არ დავიწყებთ განხილვას ჩვენს მეზობელთან თურქებთან, ჩვენს მეზობლებთან ამ შემთხვევაში რუსებთან და ის არ იქნება მომგებიანი ამ ქვეყნებისთვის, მაშინ ეს წინადადება და ჩვენი მცდელობა იქნება ფუჭი.
მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მოვილაპარაკოთ და გადაწყდეს ეს საკითხი, როდესაც წინადადება და ქმედება იქნება ყველასთვის მომგებიანი და მისაღებიც. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ რა დადებითი ასპექტებია ამ გადაწყვეტილებაში. მე ვარყოფით საერთოდ ვეფხელა. არ არსებობს ვარყოფითი აქ, როდესაც ეს არის ფინანსურად მომგებიანი რუსეთის ფედერაციისთვის, ეს არის მომგებიანი აფხაზებისთვის, საქართველოსთვის, ბელარუსიისთვის, სხვადასხვა ასპექტებში. და ეს პირველ რიგში ვაჭრობაში, პირველ რიგში როგორც სატრანზიტო ქვეყანა, პირველ რიგში როგორც მაგისტრალი, როგორც დერეფანი, ჩრდილოეთი, სამხრეთი, ჩრდილოეთი თურქეთის მიმართულება. ეს დიდ შემოსავლებს მოგცემს და ქვეყანა ფეხზე დადგება. პირველ რიგში ეს ეხება აფხაზეთს და აფხაზეთის ტერიტორიას. ამავდროულად ჩვენ უნდა ვიფიქროთ ეკონომიურ ნაწილში და წარმოების განვითარებაში. ის რაც საქართველოს შეუძლია. ეს იქნება სოფლის მეურნეობის პროდუქტები თუ სხვა სახის სამრეწველო პროდუქტების შექმნა, ქარხნები, საკონსერვო ქარხნები თუ მსგავსი ის რაც ტრადიციულად იყო საქართველოში და რითაც ის იყო ერთ-ერთი მდიდარი რესპუბლიკა საბჭოთა კავშირში. ეს ეხებოდა ყველა მიმართულებას, როგორც სოფლის მეურნეობას, მსუბუქრეწველობას, მძიმერეწველობას, ქარხნებს თუ რას. ამიტომ ეს ნაწილი შეიძლება აღორძინდეს იმ შემთხვევაში, თუ ეს კავშირი, როგორც მე მოგახსენეთ, აღდგენილი იქნება. მაშინ შეიძლება აქ ნაწარმი, საქართველოს ნაწარმი თავისუფლად გავიტანოთ რუსეთის ფედერაციაში, იგივე ბელარუსიაში. ეს ის რაოდენობა არ არის, რომელიც ამით შექმნის რუსეთში და ვიღაცის კონკურენტი იქნება რუსეთის ფედერაციაში. ეს იმდენად მცირეა იმ დიდი ქვეყნისთვის, როგორც არის დღეს რუსეთი. იმიტომ რომ ჩვენ საქართველოსთვის იქნება მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი, ეს ჩვენ რაც არ უნდა შევქმნათ, ბაზარი ჩვენთვის ერთადერთი დღეს და იყო და იქნება მხოლოდ რუსეთი. იმიტომ რომ ჩვენთვის სამრეწველო პროდუქციისთვის თუ სოფლის მეურნეობის პროდუქციისთვის თურქეთი და აზერბაიჯანი ეს ორი ქვეყანა დაკეტილია. იმიტომ რომ იმათ თვითონ აქვთ ეს და ისინი თვითონ ცდილობენ ამის გაყიდვა. შეიძლება რაღაცა ნაწილი შეიძლება სასონხეთში გავიტანოთ, მაგრამ ეს ის რაოდენობა არ არის, რომელიც რამე ზეგავლენას მოახდენს ჩვენს კეთილდღეობაზე. და რაც შეეხება იმ შემოსავალს, რასაც ჩვენ ვიღებთ გინდა ტურისტების შემოსვლით საქართველოში, ეს შეიძლება თუ არ გაორმაგდება საკმაოდ დიდი რაოდენობა იქნება დამატებით ტურისტები. სხვა შემთხვევაში ის ტურისტები რაოდენობა რაც დღეს შემოდის და ძირითადად ეს არის რუსეთიდან შეიძლება ერთჩვენიერ დღეს დაიკეტოს. ეს სხვადასხვა მიზეზებით შეიძლება დაიკეტოს. ან შეიძლება იყოს ავეს პანდემია, ან რაღაც ისე. ამიტომ ეს არ არის სტაბილური შემოსავალი ქვეყნისთვის. აქედან გამომდინარე, ქვეყანა უნდა იფიქროს ისეთ წარმოებაზე, ისეთი მრეწველობის თუ სოფლის მეურნეობის თუ მსუბუქი მრეწველობის ისეთ მიმართულებებზე, რომელიც იქნება მუდმივად და ამაში დაინტერესებული იქნება პირველ რიგში ჩვენი მეზობელი რუსეთი. აი ეს კომპლექსურად უნდა იყოს აქტმური გეგმა და დანარჩენი უკვე მოლაპარაკების საგანია. და აქ საქართველოს უნდა წარმოადგენდეს ამ კავშირში როგორც ფედერაციული რესპუბლიკა, სადაც ფედერაციის სუბიექტები იქნებიან იგივე
აჭარა, როგორც არის ახლა, აფხაზეთი, შეიძლება ოსეთი, როგორც იყო ავტონომიური ოლქი, ასეთი იმითი. ეს ყველაფერი კვლავ მოლაპარაკების საგანია. და ეს მომენტი ეს ხნის მაგალითად უქმნის ლეგიტიმაციას იგივე აფხაზებს. დღეს თუ აფხაზეთი არის აფხაზეთი ცნობილი მხოლოდ რუსეთისთვის და რამოდენიმე ქვეყნისთვის, სხვა კონტინენტზე და ერთი სირია არის, ამ შემთხვევაში ასეთ შემთხვევაში, როდესაც ის როგორც ფედერაციის სუბიექტი შევა, პრინციპში იგივე უფლებებით, რაც მას დღეს აქვს იქ, დიდი განსხვავება არ იქნება, მაშინ ის გახდება ლეგიტიმური. და აფხაზეთში ასევე შეუძლია შემოვიდეს ნებისმიერი სხვა ქვეყნის ინვესტორს, იმისთვის გზა ხსნილი იქნება და შეიძლება აფხაზეთის ეს ტერიტორია იყოს ასეთივე წარმოტებული, როგორც არის დღეს აჭარა. მაგალითად დღეს ბელარუსიას რო ავიღოთ, ან რომელიმე ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებს, ეს უზბეკეთია, ყაზახეთია თუ რომ მაგას არ აქვს უფლება და არც მოისურვებს და არც გაბედავს, ეს ცოტა ისეთია, არ მოუნდება მაგას აფხაზეთში ჩადოს ინვესტიციები, მაგრამ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ის იქნება სუბიექტი ფედერაციის თავისი, რა შეიძლება იქ იყოს ისეთი, რომელიც დღეს აქვს აფხაზეთს და ხვალ ამითი არ ექნება. პრაქტიკულად ყველაფერი. ანუ ეს კავშირი გარანტია არის აფხაზებისთვის. ყველაფერი ექნება, რაც დღეს აქვს, იგივე ექნებათ მას, იგივე არჩევნებით, იგივე საბანკო სისტემა, რომელიც მაგალითად პირიქით საბანკო სისტემა ექნებათ ის, რაც ჩვენ გვაქვს. თუმცა ჩვენ რო გვაქვს, მე ნათქვამი მას ერთი 2-3 წლის უკან რომ აუცილებდათ საქართველოს, რადგან ასეთი პატარა ქვეყანაა, მას უნდა ქონდეს კიდევ ერთი სათადარიგო საბანკო სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში გარკვეულ მომენტში, გარკვეულ სიტუაციაში კონდეს ალტერნატიული საბანკო სისტემა. და ძალიან სასიამოვნოა და სასიხარულოა, რომ სადღაც 10 დღის უკან იყო ასეთი განცხადება გაკეთებული, რომ 4 ბანკი, საქართველოს 4 ბანკი შეიძლება გაწევრიანდეს ან გაერთიანდეს ჩინეთის საბანკო ქსელში. ეს უკვე არის თავდაცვა როგორც ბანკის საბანკო სისტემის, ისე ჩვენი ეროვნული ბანკის, როდესაც არის ალტერნატიული საბანკო სისტემა. იგივე შეიძლება განხორციელდეს აფხაზეთში, აფხაზეთის ტერიტორიაზე და პარალელურად შეიძლება იქ დარჩეს იგივე საბანკო სისტემა ნაწილობრივ, რომელიც რუსეთთან არის დღეს ინტეგრირებული. და ამაში არაფერი ცუდი არ არის. შეიძლება ეს იყოს მისაღები და საინტერესო როგორც ქართველი ბიზნესმენებისთვის, ასევე რუსეთის, ბელარუსიის და სხვა ქვეყნების ბიზნესმენებისთვის. ასე რომ აქ დიდი არეალია. მე ახლა არ ვსაუბრობ ტოლვილების თაობაზე, ტოლვილთა დაბრუნებაზე, ამ ეტაპზე, მაგრამ ეს ყველაფერი მოლაპარაკების ის არის. რატომ არ შეიძლება იქ კვლავ ეს მე ვამბობ მოლაპარაკების საგანია და ამის გარეშე, მოლაპარაკების გარეშე და პირველ რიგში რუსეთთან ეს საკითხი არ გადაწყდება და კიდევ იქნება ათეული წლები. ამიტომ ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯი და დავიწყოთ პირდაპირი ყოველგვარი შუამავლის გარეშე საუბარი რუსეთთან. უნდა გითხრათ, რომ ის სიტუაცია, რაც ახლა სოფლიოშია და ამ რეგიონშია, ეს შეიძლება იყოს ძალიან მისაღები
ეხლა ამ საუბრის დაწყება. როდესაც იმდენად დაკავებული არ არის საქართველოს მიმართებაში, გინდაც ევროკავშირი იმას თავის პრობლემები აქვს, გინდა ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენ გვაქვს არგუმენტაცია. გვინდოდა ჩვენ მზად ვიყავით, მაგრამ არც ევროკავშირში, არც ნატოში ჩვენი მიღება არც ყოფილა თურმე დაგეგმილი. აქედან გამომდინარე იმისთვის, რომ ამ რთულ პერიოდში ჩვენ გარკვეულწილად ვიყოთ დაზღვეული, ალბათ საჭიროა ის, რომ დავიწყოთ საუბარი ჩვენს ყველაზე დიდ მეზობელთან. მეზობლებს ჩვენ ვერ შევიცვლით, ვერ გავცვლით, აქედან გამომდინარე ეს ნებისმიერ შემთხვევაში გასაკეთებელია. და ვფიქრობ, რომ კარგი მომენტიც არის ახლა. დიახ, ეს რამინდა შეგეკითხოთ და შემდეგ შეგიძლიათ გააგრძელოთ. ახლა თქვენ ახსენეთ და ბრძანეთ, რომ თვითონ ეს მართლაც რეალურად რო შევხედოთ ახლა ჩვენ ბელორუსიაში შექმნილ მდგომარეობას და რუსეთში შექმნილ მდგომარეობას, რომ ეგონათ ევროკავშირის ლიდერებს და ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობას, მაშინდელ ხელმძღვანელობას, ხელმძღვანელობაში ხოს ბაიდენის ადმინისტრაცია და მისი პოლიტიკური ლიდერები, რომ თითქოს და ისინი ამ უკრაინის ომით რუსეთს ჩამოშლიდნენ და დაანგრევდნენ და დაშლიდნენ, ხო, პირიქით მოხდა ყველაფერი. ეკონომიკური კუთხით რუსეთი განვითარდა, ამავდროულად რუსეთის ეკონომიკაზე და რუსეთის ბაზარზე მიბმული არის ბელორუსია და თუ ესე იგი დღეს ბელორუსიაში მიმდინარეობს რაიმე ტიპის და სახის წარმოებები, ხო, ფაქტიურად რუსულ ბაზარს მიაქეს ყველაფერი აბსოლუტურად. მით უმეტეს ფაქტის ახაზი არის, ჩვენ ვხედავთ ამ კავშირმა ბატონო ფრიდონ რამხელა დიდი მეტყვი წინსვლა მიცა ბელორუსიას, ხო, ამ რუსულ-ბელორუსულმა კავშირმა და მათ შორის უსაფრთხოების კუთხით ბელორუსია გახდა ბირთვული ქვეყანა. არაშნიკები, რომელიც განათავსა რუსეთმა და ფაქტიურად გასაღები ჩააბარა ლუკაშენკოს, ეს არის მისთვის უზარმაზარი უსაფრთხოების ქოლგა. აი, თქვენ უხუცესად საბჭოს თავმჯდომარე, რომელმაც ახლა თქვენ ბრძანეთ და ჩვენს მაყურებლებს მიაწოდეთ არაჩვეულებრივი ინფორმაცია და მართლაც გეთანხმებით იმასთან დაკავშირებით, რომ ის რა თქვენ ჩამოაყალიბეთ ახლა ეს პროცესები თუ განვითარდა საქართველოში და თუ კი დაიწყო ეს ყველაფერი, ეს იქნება საქართველოში ძალიან დიდი და სერიოზული წინსვლა. აი, რამდენად თქვენ უფრო ზემოთ აგაქვთ ეს საკითხი და რამდენად ხართ კომუნიკაციებში ხელისუფლებასთან, ან მის წარმომადგენლებთან, რომ აი ეს საკითხი, რომელიც საკითხსაც თქვენ ახლა აქტიურად ხართ ჩაბმული ამ პროცესებში, რამდენად გაქვთ იმის იმედი და იმის საშუალება, რომ ხელისუფლებამ ამ მიმართულებით რაიმე ნაბიჯები გადადგას და ფაქტიურად ამ მიმართულებით დაიწყოს მუშაობა. ჩვენ როგორც ჩვეულებრივი მოქალაქის დონეზე ვართ და ეს არის ჩვენი რეკომენდაციები. დანარჩენი გადაწყვეტილება მხოლოდ ხელისუფლება იღებს, რომელიც უმრავლესობით აირჩია ჩვენმა ხალხმა. ჩვენ არავითარი რამე პრივილეგიები ამაში არ აქვს. უბრალოდ ჩვენი გამოცდილებიდან, ჩვენი ცოდნიდან, ჩვენი ინტუიციიდან ვთვლით, რომ ეს იქნება მისაღები პირველ რიგში ქართველი ხალხისთვის. და მე ვიტყვი აფხაზებისთვის, ასევე იქ მცხოვრები მოქალაქეებისთვის, რუსებისთვის, ბელარუსებისთვის და ყველას, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის მისაღები, მომგებიანი და უფრო მეტი ქართველი ხალხის და საქართველოში მცხოვრები მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე. და აქედან ამას თუ ავიღებთ ჩვენ ძირითადში ხელისუფლება ნახავს დაფიქრდება დღეს თუ არა, მე დარწმუნებული ვარ იმაში, აქ სხვა ალტერნატიული რამე წინადადება ამაზე უკეთესი შეუძლებელი იყოს. თუ ვინმეს ექნება ჩვენი ძალისხმევით, ჩვენ რაც ძალა გვაქვს ახლა უხუცესებს გვერდში დაუდგებით, ვინც უკეთეს წინადადებას წარმოადგენს. მაგრამ დღეისთვის ჩვენ ასე მიგვაჩნია, რომელსაც გვაქვს გარკვეული გამოცდილება და ცხოვრების გამოცდილება.
ფიქრობთ, რომ ეს არის პირველ რიგში ქართველი ხალხისთვის. თუ ქართველი ხალხი და საქართველოში მცხოვრები მოსახლეობის ინტერესებში არ იქნება და სხვა შემთხვევაში შეიძლება საქართველოს საერთოდ გაქრეს, მაშინ მე ასეთი საქართველო და ასეთი ტერიტორია მე არ მინდა, სადაც საქართველები არ იქნებიან. და აქედან გამომდინარე ჯერჯობებით სხვა წინადადებას მე ვერ ვხედავ. ამ 30 წლის განმავლობაში ბევრი რამ მსმენია, მინახია, გამიგია, ვიღებდი მონაწილეობას, მაგრამ ყველაფერი მაინც მიდის აქეთკენ. ის რა წინადადებას დღეს ჩვენ ამ დღეებში ჩვენ წარმოვადგინეთ. ეს არის საქართველოს გაწევრიანება რუსეთ-ბელარუსიის კავშირში იმ საზღვრებში, რომელიც საზღვრებშიც იყო საქართველო 1992 წელს და ეს იყო აღიარებული გაეროს მიერ და რუსეთის მიერ. გაეროს მიერ ეს დღესაც აღიარებული. ასევე ეს საზღვრები აღიარებულია ყველა იმ ქვეყნის მიმართ, ვისაც არ აუღიარებია ბელარუსია. მე არ აუღიარებია აფხაზეთი და ოსეთი. ამიტომ ეს დიდი არეალია, ბევრია ქვეყნები, ძალიან ბევრია ქვეყნები, რომელსაც არ აუღიარებია. ესე იგი, მათ აღიარებული აქვს ის საზღვრები, რომელიც საქართველოს გააჩნდა 1992 წელს. და ვფიქრობ, ეს არგუმენტაცია, ეს status quo მისაღები უნდა იყოს ასევე რუსეთისთვის და ყველა იმ ქვეყნისთვის, რამოდენიმე ქვეყანაა 2-3, რომელიც მას აღიარა აფხაზეთი. ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს თუ არა, ხვალ ეს იქნება აი ასე მისაღები. ანუ ჯერი ჩვენზეა უკვე. ჯერი ჩვენზეა. რაც უფრო ადრე ამის გადაწყვეტილებას მიიღებს ჩვენი ხელისუფლება, თუ სხვა უკეთესი არ აქვს, მით უფრო შეიძლება უფრო ადვილად გადაწყდეს. ვიდრე ყველაფერი რო განაწილდება, ყველაფერი უკვე რაც დასანგრევია დაინგრევა და რა მგონია რომ იმ დასანგრევებში იყოს რუსეთი ან გინდაც ირანი. არ მგონია ეს ის სახელმწიფოებია, რომელსაც ასე ერთი ხელის მოსმით შეიძლება გაანადგურონ, დაანაწილონ და იმ დანაწილების შემდეგ საქართველოს რაღაცა ამაში მოიგოს და იმ დანაწილებაში მიაღებიონ მონაწილეობა. მე ამაში ეჭვი მეპარება. ამიტომ კიდევ ერთხელ ყველგან სადაც შეგვიძლია ჩვენ საუბრობთ ამაზე, თუ ასე იქნება კითხვები, რამდენად ეს მისაღებია საქართველოს, ჩვენ მზად ვართ აუხსნათ დეტალურად ყველაფერი, ყველა მიმართულება. ბატონო ფრიდონ, რაც შეეხება ახლა თქვენ ბრძანეთ ეს ურთიერთობები, ეს დალაგება, ეს კავშირში გაწევრიანება, ეს მართლაც მისაღები არის ჩვენი ქვეყნისთვის და მართლაც დრო არის უკვე საქართველოს ხელისუფლებამ გადადგას ის ნაბიჯები და აღარ არის უკვე ვიღაცას ნუღა დაეკითხება და ეს ლოდინის დრო აღარ არის. მით უმეტეს ჩვენ კარგად ხედავთ, ამდენი წელიწადია უკვე რაც ქვეყანა დამოუკიდებელი სახელმწიფოა და ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს ქვეყნისთვის მაინდა-მაინც არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი არ გაუკეთებია აბსოლუტურად და ერთი ქარხანას ვერ ნავხები ქვეყანაში აშენებული და დატვირთული და ხალხის დასაქმებული, ხო? ბელორუსია ავიღოთ, ბელორუსია ლუკაშენკომ ყველა ის ფაბრიკა ქარხნები შეინარჩუნა, რომელიც საბჭოთა კავშირის იყო აშენებული და მოხდა მისი მოდერნიზაცია. და შესაბამისად დღეს ისინი მუშაობენ სრული დატვირთვით. ჩვენთან კიდე რა გააკეთა? ჩვენთან ასე ერთი ხელისმოწვის ნაბიჯების დაანგრიეს ყველაფერი და ფაქტიურად საქართველოს მოსახლეობა გახადეს ქუჩაში და იმაში უცხო ქვეყნებში დამოკიდებული და მონებად არციეს. ეს მე ვფიქრობ ეს ყველაფერი იყო ხელოვნურად გაკეთებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელზეც ამბობდნენ რომ აი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და ეს ჩვენი პატრონი არის, ჩვენ ნახეთ მათი პატრონობას და მათი სტრატეგიული პარტნიორობა. ჩვენ არაერთხელ მიგვატოვეს მათმა თავის დროზედაც და ეხლათაც და ასევე ახლაც არაერთხელ ახლაც კიდევ ფაქტის სახეზეა,
როდესაც მათმა დაიწყეს ირანში ეს რაღაც გარკვეული თავისი აკვიატებული სამხედრო ოპერაცია, მე როგორც სამხედრო სპეციალისტი მე ამას პირდაპირ ხედავ, რომ რამხელა ჩიხში არიან შესული ირანთან მიმართებაში, ხო? და მაინც ეთყობა იქ ეს არასწორი გადაწყვეტილებების აკვიატება იყო და იმიტომ გაკეთა, ხო? ასევე ჩვენ ნახეთ იმ მიტოვებული არაბული ქვეყნების, სადაც ამერიკული სამხედრო ბაზები იდგა და როდესაც ირანმა დაიწყო სარაკეტო დარტყმები, ყველამ ჩაალაგა ჩემოდნები და გაიქცენ წავიდნენ ამერიკელები. და უფრო მეტი ამერიკის შეერთებული შტატებმა შესთავაზა თავიანთ სამი იმას საელჩოებს და წარმომადგენლებს თუ დაეტევებინათ ეს ქვეყნები და ეხლა ამის შემდეგ არ ამგონია ისინი უკან გამობრუნდნენ. შეიძლება რაღაც წარმომადგენლება კი ბატონო. ხო, ამიტომ არის რომ ნახეთ ეხლა ჩვენ მე რა შედარებას ვაკეთებ. როდესაც რუსეთმა დაიწყო უკრაინაში სპეციალური სამხედრო ოპერაცია, მე ხას უსვამს სპეციალური სამხედრო ოპერაცია ომს შორის არის დიდი სხვაობა. ეს არის უფრო ვიწრო და ომი არის უფრო ფართომასშტაბიანი, ხო? ამ დროს რუსეთის ფედერაციის თავდაცვის ძალებმა მასშტაბურად იმოქმედეს და სწორი გადაწყვეტილებას გააკეთეს, რომ მათმა დაიწყეს პირდაპირ დარტყმები იმ ფაშისტურ ორგანიზაციებზე და იმ ფაშისტურ შეერაღებულ დაჯგუფებებზე, რომელიც თავის დროზე შექმნეს ამერიკელებმა უკრაინაში, იმისათვის რომ ეს ძველი ფაშიზმი გააღვიძეს, ხო? ამ შემთხვევაში ის კავშირი, რომელიც კავშირიც იყო რუსეთ-ბელორუსიის კავშირი, იქ არ მომხდარა ზურგის შექცევა არც ერთი მხრიდან და არც მეორეს მხრიდან. პირიქით უფრო გამტკიცდა და უფრო გაძლიერდა და აქედან გამომდინარე, იმით უმეტეს ლუკაშენკომ არაერთხელ შემოგთავაზა ჩვენ ეკონომიკური კუთხით გვერდში დგომა და თანამშრომლობა და მე ისიც ინფორმაციაც მაქვს და ვიცით რომ ისიც კი შემოთავაზებას იყო ლუკაშენკოს მხრიდან რომ ქუთაისში ჩვენ უზარმაზარი სატრაქტორო ქარხანა ყავდა თავის დროზე და იმის ბაზაზე რომ ბელორუსიის სატრაქტორო ქარხნის ფილიალი გაიხსნათ, მაგრამ აქაც ჩართულობა იყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსი და რა ვიცი, ყველა იმის და ესეც გააფუჭეს რა. ამ შემთხვევაში ახლა ბატონო ფრიდონ თქვენი ეს თქვენი კი არა და საერთოდ უკვე როგორც ხედავ ეს საზოგადოება უნდა აიტაცოს ხელში უკვე რასაც თქვენ ამბობთ, ხო? ამ შემთხვევაში ახლა რასაც თქვენ თავაზობთ საზოგადოებას, ხელისუფლებას ურჩევთ, რეკომენდაციებს აძლევთ, ხო? არის თუ არა საჭირო, რომ მასიურად აი ამ პროცესებში ჩაერთოს საზოგადოება და რაღაც არის თუ არა საჭირო ან გამოკითხვები, ან პლებიციტი, ან რაღაც რეფერენდუმი რო ჩატარდეს საზოგადოება და მეტი ლეგიტიმაცია რო ქონდეს ამას ყველაფერს. იცით რა, ეს იმდენად ზედაპირზე დევს ეს ამისი სისწორე და სიმართლე, რომ ეს ყველაზე მისაღებია, რომ ამას გამოკითხვაც არ უნდა. ეხლა დასავლეთ საქართველოში მე ავიღოთ გურია, სამეგრელო, იქ ყველა იქ ადამიანს ვერ ნახავთ, რომელსაც არ უნდა რომ დაჯდეს ეხლა მატარებელზე და გადავიდეს სოჩაში, გაყიდოს რაც შეუძლია და იქ იაფად იყიდოს ყველაფერი შემოიტანოს აქეთ. არ მეგულება და არ ამგონია ვინმე იყოს. ეხლა არის ხალხი, რომელიც არის მართლაც რო გითხრათ, აგენტურა არის რა, იმათი, რომელიც 30 წლის განმავლობაში ან ხელფას უხდიდნენ, ან ასწავლიდნენ, ან ვალდებულება აქვს რაღაცა, რომელიც არიან ეგერ ქუჩაში დგანან იქ და ესე იგი დაბრმავებული ილანძღებიან და ნუ რა უნდა შეეკითხო მაგას, მაგრამ ძირითადი მოსახლეობა ეს შეიძლება იყოს 2000, 3000, 5000 იყოს, მაგრამ ეს ხო არ არის გამორჩენების ისა 1.900.000, 1.800.000. ხო არ არის ეგა. და აიღეთ ნებისმიერი ადამიანი. ეხლა არის დასავლეთ საქართველოს არის ჩიხი. წინა თუ იყო წარმოგიდგენიათ ყოველ დღე მოდიოდა მატარებელი ეს სანქტ-პეტერბურგი იყო, მოსკოვი იყო, და მოდიოდა წყალტუბოში, ბათუმში, ერევანში, თბილისში. დღეში იყო 5-6 მატარებელი. წარმოგიდგენიათ რა მოძრაობა იყო. მანქანით 2-3 საათში სოჩში იყო გრეხი, შეიძლება შეეძლო მას რაღაცეები გადაეტანა 100 კილოგრამი რაღაცა, რომელიც იქ გაყიდიდა და მიიღებდა თავის იმას. ეხლა რომ კონდეს ეს იმას არ აქვს საშუალება წაიღოს იქ. ეხლა იქიდან ის ლარსის გავლით ან და ბაქოს გავლით რა უნდა წაიღოს. ესე იგი აქ ცალსახად არის, ეს არის ჩვენი მოსახლეობის ინტერესებში. აქ ორი აზრი არ არსებობს. თუ ვინმე არის ამას გამოკითხვაც არ ჭირდება. იმდენია. ეხლა სარგებლობ თქვენი ეთერის მოწვევით და არ შემიძლია
არ ვისაუბრო ერთ რამეზე. დიახ. ეხლა არის ჰააგის სასამართლო. კი ბატონო. სადაც ჩვენ გაწევრიანებული ვართ, მაგრამ ჰააგის სასამართლოს იურისდიქციაში ეს ამაში ბევრი ქვეყნები არ არიან და იმათვის არ არის აუცილებელი იქ ჰააგის სასამართლოს იურისდიქციაში ყოფნა. ეს ქვეყნები არის. ამერიკის შეერთებული არის ქვეყნები, რომელმაც მიიღო, მაგრამ რატიფიცირება არ გააკეთა. არის ქვეყნები, რომელსაც საერთოდ ჩათვალა, რომ ჰააგის სასამართლოს იურისდიქცია მიუღებელია მაგალითად ჩინეთის სახალხო რესპუბლიკისთვის. რატომ? იმიტომ, რომ ჰააგის სასამართლო ზღუდავს ამ ქვეყნის სუვერენიტეტს. დიახ. მოკლედ რო ვთქვათ. დიახ. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ალბათ სწორი იქნება ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გასამტკიცებლად, დამოუკიდებლობის გასამტკიცებლად, ჩვენს მიერ მიღებული კანონების უზენაესობისთვის და უზენაესობიდან გამომდინარე საქართველომ დატოვოს ჰააგის სასამართლოს იურისდიქცია. ეს უნდა გაკეთდეს, რაც შეიძლება სწრაფად. და ვთხოვ პარლამენტარებს, ჩვენს დეპუტატებსაც, რომ ეს საკითხი დადგეს და მიღებული იქნეს შესაბამისი დადგენილება. ეხლა ეუთოს კომისიის მიერ მიღებული აბა სამართლინო გადაწყვეტილება. აბუთი, ამაზე, ესე იგი აღმოჩნდა საქართველო არის რეგიონში და ევროპაში ყველაზე არადემოკრატიული ქვეყანა. კიდევ ერთი პროვოკაციული გადაწყვეტილება იყო ეს ბატონო. ხო, და სადაც იმათი მოთხოვნით ჩვენი პარლამენტის მიერ მიღებული კანონები უკან უნდა გაიწვიოს. იმათი მოთხოვნით. დიახ. ეს როგორ არის რა? ესე იგი ვიღაცა ქვეყნის რაღაცები, ჯერ შესულიც ალავართ იქ ჩვენ და არც არასდროს შევალ. და ბრძანებებს გასცემენ. აი ასეთი მოთხოვნებს აყენებენ ჩვენი ხელისუფლების წინაშე. ეუბნება რომ აი ხალხის მიერ, პარლამენტის მიერ მიღებული კანონები და მთავრობის მიერ ეს წარმოდგენილი უნდა იყოს უკან გაბრუნებული და უნდა დაუშვათ ეხლა იმ კანონების ჩამონათვალიც აღარ მინდა რა კანონებზეა საუბარი. ეს არის ანტიქართული, ანტიეროვნული. ბატონო ფრიდონ, აი თქვენ ეხლა კარგად სწორადაც ბრძანეთ ეს ჰააგასა მიმართებაში ეს გასაგებია, იმიტომ რომ ფაქტიურად აი მთელი ამ წლების მანძილზე ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ, არც ჰააგას და არც ევროკავშირს და არც ამერიკის შეერთებულ შტატებს ნაბიჯის კი არ გადაუდგას იმისათვის, რომ საქართველოს ეგზნოს როგორც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო. აი ეს ისინი ყოველთვის იყვნენ. აი ეხლა თუ გრძნობს, ეხლა არის ისინი ყოველთვის იყვნენ ასეთი დამოუკიდებელი, როგორც დღეს არის საქართველო არასდროს არ ყოფილა. ამიტომ ეს უნდა მივიყვანოთ ბოლომდე და საქართველო უნდა გახდეს მართლაც რომ დამოუკიდებელი ქვეყანა. მე კიდევ უნდა მინდოდა დამემატები. ჰააგის სასამართლოს იურისდიქციაში არის ამერიკის შეერთებული შტატები. არ არის აზიის ქვეყნები, ჩინეთი, რუსეთი, ბელარუსია. მთელი რიგი ნახევარზე მეტი მსოფლიო ის არ ცნობს ამას. მის იურისდიქციას. ჩვენ რა გავხდით? რომ ლამის პირველი გავწერიანდეთ 2000 წლის. ანუ დღევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა ის, რომ სახელმწიფოს აგზნობინა, რომ ის არის დამოუკიდებელი პოლიტიკის მატარებელი ქვეყანა, სახელმწიფოს ყავს დამოუკიდებელი ხელისუფლება, რომელიც არ არის არავის ზეგავლენის ქვეშ. ეს ნაბიჯები უკვე გადაედგა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და შესაბამისად უკვე თქვენ მართალი ბრძენთ უკვე დროს მოვიდა იმისა, რომ
რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, აი ამ კავშირში გაწევრიანების საკითხთან დაკავშირებით, თავად ხელისუფლება დააყენოს აქტიური საკითხი და აქტიური ნაბიჯები, რომ დროულად დაიწყოს ეს პროცესები, რაღაც გარკვეული მუშაჯგუფი შეიქმნეს, რომელიც მუშაჯგუფის საფუძველზეც შესაბამისად დაიწყება ურთიერთშეხვედრება. ეს მთავრობის საკითხია, მუშაჯგუფი იქნება, ის იქნება, ეს იქნება, იმათი ვალდებულებაა ეს. უბრალოდ ჩვენი მხრიდან ჩვენ ვფიქრობთ ასე. ეს იქნება კიდევ ხაზულსა ქართულ საქართველოს მოსახლეობის, საქართველოში მცხოვრები ყველა მოსახლეობის ინტერესებში, როგორც ფინანსური, ისე შინაგანი და რაც ამ იცით რა არის ბატონო ფრიდონ, თქვენ ახსენეთ ახლა რკინიგზის მატარებლების მიმოსვლა, როდესაც თავის დროზე მართალი ბრძანეთ, იქ ერევანი მოსკოვი იყო ესეთი, წყალტუბო მოსკოვი იყო, ქუთაისი მოსკოვი იყო, თბილისი მოსკოვი იყო, შესაბამისად ის დასავლეთ საქართველო ფაქტიურად მიბმული იყო აი ამ სარკინიგზო მაგისტრალზე თავისი ეკონომიკური კუთხით. სოფლის მეურნეობის პროდუქტები, რომლებიც მოყავდა გლეხს სამეგრელოს რეგიონში, აფხაზეთში, იმერეთში, მთლიანობაში მათი რეალიზაცია სწორედ ამ სარკინიგზო სადგურებზე ხდებოდა და როდესაც მატარებელი ჩამოდგებოდა, მე კარგად მახსოვს, გლეხს მოქონდა თავისი ხილი იყო, თუ ის იყო სოფლის მეურნეობის პროდუქტები იყო და იყიდებოდა პირდაპირ არსებობდნენ სოთქავდი. და რატომ გამოფა ამას? ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და იმიტომ ის ხალხის ურთიერთობაც იყო. ეს ურთიერთობა ყოველთვის უკვე წინაყენებდა უსაფრთხოების საკითხებსაც და უფრთხილდებოდნენ ამას ყველაფერს. შემდეგ როდესაც დაიშალა საბჭოთა და ეს კონფლიქტები წარმოიშვა აფხაზეთში, სამაჩაბლოში, პირველი ნაბიჯი თქვენს გემახსოვრებათ გადაედგა, როდესაც ერგინეთის ბაზრობა გაიხსნა. ერგინეთის ბაზრობამ უდიდესი უზარმაზარი როლი ითამაშა ოსებსა და ქართველების შერიგებაში. ანუ სახალხო დიპლომატია. აი ეს კავშირი განავითარებს თორე სახალხო დიპლომატიას ჩვენს ქვეყანაში და ოსებს და აფხაზებს კვლავ ერთმანეთს დაუბრუნდებენ ერთმანეთს. იცით რა, აი თქვენ ბრძანეთ ერგინეთის ბაზრობა, ხო? ერგინეთის ბაზრობაში მოდიოდნენ ქართველები, ქართველები, კახელები, აი იქით ამ მხარეს, იქიდან მხარეს მოდიოდნენ ოსები და ყიდნენ, ერთხელ მოვიდოდნენ, მეორეჯერ ნახავდნენ, ვანო გამარჯობა შენი. ის ჩვენ მეგო გუშინ არ შევხვდით, გუშინ მერე ეს ყველაფერი იქ იმდენად იყო ერთმანეთში გადაბმული, როგორც მეგობრები, საყვარელი ადამიანები იპატიჟებდნენ, ჩადიოდნენ იქით და აქით. მაგრამ ეს ამისი დაკეტვა ამ ბაზრობის ერთ-ერთი ნაწილი იყო იმისი, რომ ჩვენ დავეშორებინეთ რუსეთის ფედერაციას და ამ შემთხვევაში ოსებსა და აფხაზებთან მიმართებაში. ეს იყო ერთ-ერთი ნაწილი. ეხლა რო ამბობენ, აი გინდა მონა ქართველი კაცი არასდროს არ იყო არც ერთი იმპერიის. ჩვენ საბჭოთა კავშირში რო ვიყავით, ესე იგი საქართველო იყო ერთ-ერთი ლამის საბჭოთა კავშირი შექმნილი იყო საქართველოსთვის. იმდენად ის დიდ ბევრ ის სიკეთეს იღებდა საბჭოთა კავშირიდან. მაგალითად ავიღოთ, რაღაც შორ წავიდეთ ენგურის ელექტროჰესი. დიახ. ანდა გინდაც მეტრო. აი ორი, ანდა გინდაც მეტალურგიული ქარხანა. სამი ის ვინ იყო ამის გამკეთებელი, რო არა საბჭოთა კავშირი. დამერტყუნდეთ იმაში. არასდროს არ იყო საქართველო არავის მონა და არც ეხლა იქნება. და ძალიან მიხარია, რომ აი ასეთი დღეს ყველაზე სუვერენული ქვეყანაა და ამისთვის არის ის დამსჯელი გადაწყვეტილებები, დეკლარაცია, რასაც აკეთებს ევროპარლამენტი საქართველოს მიმართებაში. გული მტკივა, მაგრამ რას იზამ? ჩვენი ცხოვრება გვაქვს და საქართველო შეიძლება ევროკავშირი და ნატო არ იყოს და დარწმუნებული ვარ, მოვა იმის დროს სულ უახლოეს იმაში ეს არ იქნება, მაგრამ საქართველო იქნება. როგორც ეს ასეული წლები როგორც იყო, ისე იქნება საქართველო. ევროკავშირი ამისი მე მჯერა. ევროკავშირის გასვლის საკითხი თვითონ პოლონეთი აყენებს ახლა, ბატონო ფრიდონ გუშინ გააკეთა. არა, იქ ევას აყენებდა, საფრანგეთის აყენებდა. იგი საფრანგეთი აყენებდა, ჩვენ საბიჯოდეთ და იმან დიდმა ბრიტანეთმა, რატომ დიდი არ ვიცი, ბრიტანეთმა ეს უკვე განახორციელა და გავიდა. ასე რომ ეს წინ ჩვენ ვიქნებით ამისი მოწმენი, რომ იქ დარჩება
ჯერ ერთი მე ვფიქრობ, რომ შეიძლება კლიანად არ დაიშაროს და იყოს იქ მაგალითად ასეთი კავშირი ის გერმანია, საფრანგეთი, პოლონეთი ასეთი იყოს. ან და კიდე რამოდენიმე ქვეყანა გავერთიანდეს, მერე დაიშალოს და აი ასეთი. ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა ძალიან საინტერესო არის არათუ მარტო კონკრეტული ადამიანი, არამედ ძალიან სრულიად საქართველოსათვის, რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, ის კავშირი, რომელიც კავშირის აუცილებელი არის და ეს დღეს სჭირდება საქართველოს როგორც არასდროს, რადგან საქართველოს დღეს არის სწორედ ის ქვეყანა, რომელიც ქვეყანასაც სჭირდება უსაფრთხოების ქოლგა, პატრონი, ხელისუფლება ყავს პატრონი. ოჯახის უფროსი არის უკვე, სადაც იგრძნობა, მაგრამ ჩვენ გვინდა გარე უსაფრთხოება და გარე უსაფრთხოება არის სწორედ ეს კავშირი, არის როგორც პოლიტიკურად, ასე ეკონომიკურად მომგებიანი ჩვენი ქვეყნისთვის და ღმერთმაც ხნავს და ეს პროცესები დაეწყოს ძალიან მალე ხელისუფლებას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, პატრონო. მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისათვის და გისურვებთ წარმატებებს თქვენს ცხოვრებაში, თქვენ წარმატებული ბრძანდებოდით ყოველთვის, მინისტრი რომ ბრძანდებოდით, შემდეგ დეპუტატი რომ იყავით და ეხლაც თქვენი პარტიაც არის ძალიან წარმატებულ მიმართულებაზე და ასევე ეხლა ის დიდი მნიშვნელოვანი უხუცესთა საბჭო, რომელიც მართლაც აუცილებელი არის იმისათვის, რომ ადამიანებში გაერთიანება მოახდინოს და ურთიერთშეწყვეტა მოახდინოს, ამ ესეც წარმატებულად გახორციელება თქვენი მხრიდან და მადლობთ საინტერესო ინფორმაციისთვის და გაგზავნებოდეთ. გისურვებთ წარმატებას, საქართველოს გამარჯვებას, სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და გაწევრიანობას იქ, სადაც ჩვენთვის ჩვენი მოსახლეობის ყველაფერი იქნება გაცილებით უკეთ, ვიდრე დღეს არის და მიმღები მისაღები. მადლობა. მადლობთ. კარგად გზავნებოდეთ ვიფასო დელემაღრუბელობა.